ატრიაქმა დავით მეხუთემ არ დატოვა ანდერცი მოსაყდრის შესახებ და სინოდმე მიამირჩია ეს იყო ძალიან რთული დრო ეკლესიები იყო თითქმის ცარიელი ხალხი ნაგლებად დადიოდა ეკლესიაში და ვიღაცას უთხრავს კიდეც რომ პატრიარქმა ილიამბო ჩაიბარა სუდარა გადაფარებული ეკლესია ეს რა თქმა უნდა არასწორი მართალია საუდელოება და დაზრები იყო ცოტა მაგრამ მადლი იყო დიდი და აი ამ მადლმა იფეთქა და 25 დეკემბერი იყო ძალიან ცივი დღე და რელიგიის თავმჯდომარესთან ჩვენ საუბრობდით რამდენი კაცის მოწვევა შეიძლებოდა მათ თქვეს რომ მხოლოდ 6000 რა თქმა უნდა 6000 კი არა მოვიდა მთელი ტაძარი სავსე იყო ეზო სავსე იყო და ქუჩებიც სავსე იყო და პირველად რაღაც აკონტროლებდნენ ამ ტაძარში ვინც შევიდოდა და საშვილისაც ჰქონდა და მერე უკვე მიაწვა ეს ხალხი და მილიციას აღარ ჰქონდა იმისი ძალა რომ შეეკავებინა და შეუშვეს და გაიჭედა ტაძარი ესე მოხდა ინტრონიზაცია და მე წარმოთქვი პირველი სიტყვა საკვარეულო ვილებო დებო და ძმებო საკვარეულო საქართველო ის სამხო ეწეგნებული მათ ის უმძიმესი და ამავე დროს საპატიო მოვალეობა რომელიც დღეს ის ამ წმინდა წაზრით ხარებ ქვეშ დამაკისრა მაღალმა ღმერთმა მეთან ვიფრი ქართველი ხალხის წინაშე ახლო ჩვენ ხესავ საკართველ ქალაქ და სვეტი ცხოველს ქრისტეს ერანგი რომ ჩაიყუტა თავის გულში სამარადისო ვიფრის ხრვები ხალგიდობა სიახურები და ყველა ამ ულევ ქართებს და ორონ ტრიალში ერთად იყვნენ ახსოვდებოდნენ ერთმანეთს ქართველი ხალხი ქრისტეს ჯული სასწოება და სიყვარული ზეიმი იყო ძალიან დიდი რო გამოვდიოდით აზრიდან სანამ გამოვიდოდით ისეთი სიმიწრები იყო რომ თითქმის ფეხებს ვერ ვატარებდი იატახს და ასე აღვანილი ვიყავი და შემდეგ მივედით რეზიდენციაში სარიელ შენობაში იქ იყო ერთი მონოზონი მანეფა და აი ხომე დავშით მე და მონოზონი მანეფა ჩვენ ლოცულობდით და მცირე აიელსმა შევასრულეთ ცეთ ვასხურეთ სიონი და საპატრიარქო და ესე დაიწყო ჩემი პატრიარქობა
Şinagani sikhazli iqo, daibedi iqo. Ერთი ხმა მეუბნებოდა, რომ სიძნელები ძალიან ბევრი იქნებოდა და მეორე ხმა მეუბნებოდა, რომ ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნება. ასე რომ მე უფრო მეორეს დაუჯერე. რწმენა ღვთის არსებობის დაჯერებას კი არ ნიშნავს მხოლოდ. იგი უპირველესად გულისხმობს ცხოვრებას ღმერთში, სასოებას, იმედს მისი წყალობისას. სიმშვიდე გულისხმობს თავმდაბლობას, რადგან სწორედ თავმდაბლობა გამორიცხავს ყოველგვარ გაღიზიანებასა და მრისხანებას, ანუ მიზეს შფოთისას.